شواذلي انا اقول اسمو اخلص نقول يا خلاص شيء تزرع ولا بيس رويدز كاردا ميسا كيدو برو ساينت ან ჩვენი სეგმენტი იქნება ხუთი წელი, ანუ ცხოვრობა წარმოქმნება ჩვენ. ჩემი გუნდის წარმომადგენელი პირველი სპიკერი, ესენი კი არიან გუნდი დემონსტრაცია უწევს არაფორმალურ პირობებში ან ქალაქებში. ხეს გამართა ბიზნეს ფორუმი, სადაც რუსთაველმა ახალგაზრდებმა მიიღეს მონაწილეობა, სკოლიდან ასე ვთქვათ ხუთკაციანი შემადგენლობით მიიღო მონაწილეობა გუნდებმა, წარმოადგინეს პრეზენტაციები და პროექტის სახით თავიანთი ხედვა, როგორ შეიძლება განავითარონ ახალგაზრდული მიმართულებით ჩვენი ქალაქი რუსთავი.